მოსკოვი ვაშინგტონის რუსული სამხედრო გემების დაზვერვაში ადანაშაულებს შავ ზღვაში ქართულ ამერიკულ მაწვრთნებას საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები გააღიზიანა. მოსკოვში აცხადებენ, რომ ამერიკული გემი ბათუმის პორტში შესვლის მიზანი აფხაზეთში დისლოცირებული რუსული სამხედრო გემების დაზვერვა იყო. აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმი ოკუპირებული რეგიონის საზღვაო აკვატორიაში სამხედრო სწავლებებს ამ დროისათვის ატარებს. არ ვიცი, რომ ძალიან მკაფიოდ მიეთითოს რუსეთს საერთაშორისო ნორმებს და აღებულ ვალდებულებებს, მათ შორის საქართველოს მიმართ. რუსეთის საქართველოს კონცეფცია სამხედრო დოქტრინაში ნატომ ტრათარი გამოყვანილი ფაქტიურად. რაც კურიოზია 21 საუკუნეში, მაგრამ ეს მათი, ასე ვთქვათ, მათ გონება მახვილებაზე იყოს. მთავარი ის არის, რომ აგვისტოში აგრესია შეჩერდა, როგორც კი შავ ზღვაში შემოდიოდნენ ამერიკული გემები. აი ასეთი არგუმენტები.